და მოგესალმებით და მამა გიორგის სანამაშვილი კოსტუმურად არაჩვეულებრივი ადამიანი, რომელიც მოგვანატრეთ მამაო თავი და ძალიან დიდ მადლობას მოგახსენეთ მობრძანებისათვის სიონის საკათედრო ტაძრის დეკანოზი. მამაო, რავი, გილოცავთ ყველა დღესასწაულს, რაც კი რამაც კი ჩაიარა, თან თქვენ ძალიან მოგვენატრეთ და მადლობა რომ მობრძანით. ბევრი ადამიანი წერდა თქვენ შესახებ და გვიხარია რომ ხარ ჩვენი სტუმარი და მე არ გამოვტოვებ ამ შანსს და ვიტყვი რომ ჩემც აი სამაგალითო ადამიანი ხართ იმ ამბავში ყოველთვის ძალიან ხშირად დაგირიგებიათ ჩვენი მსმენელიც მეც და მიხარია რომ დღეს ხართ ისევ ჩვენთან და სულ მინდა რომ იყოთ ხოლმე ჩვენი სტუმარი და თუ შეიძლება ამასთან დაკავშირებით მინდა კითხვა ესეთი რომ ძალიან ხშირად ხდება ხოლმე რომ რაღაცა გასაჭირით პრობლემებით მოდიან ხოლმე თქვენთან წერანც ქონდა რაღაცა შეგნებასთან დაკავშირებით საუბარი აი პრობლემებს ადამიანები ვერ გაურბივართ მაინც ადამიანის სევდა ამ ყველაფერმა მოიცვა და ადამიანი თუ ხარ უნდა იყო პრობლემითაც უნდა იყო და სევდითაც უნდა იყო აბა ეხა ადამიანი გძნობიარია და გძნობს ხო? აი სევდას მამა ხა მომავალი წელი მოვა შეიძლება ვიღაცას გადაყვეს რაღაცა სევდა იქაც ინერვიულოს იმ წეს რაზეც სიტყვა შაშან ნერვიულობდა ან იმის წი ხო? აი მას როგორ გავექცეთ ხოლმე ან თუ უნდა გაექცეს მამაო ქრისტიანი იმას რაც მასზე მოდის ის სევდა დარდი ის პრობლემები იმიტომ რომ ფაქტია რომ საქართველოს ძალიან გძნობიარი ხალხი ვართ ან მართლმადიდებლები ესეთები ვართ და ვერ გაურბის ადამიანი და ეს სევდიანი სახეებით რაღაცა დაღონებული დავდივართ და ქრისტიანი უნდა იყოს სევდიანი, გაღიმებული უნდა იყოს თუ აი რა უნდა იყოს და როგორი უნდა იყოს ქრისტიანი თუ შეიძლება აი ამასთან დაკავშირებით მოგესალმებით ბატონო გიორგი, მივესალმები ტელემაყურებელს დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისთვის მადლობა თქვენ მინდა აღვნიშნო და ვთქვა რომ მარადხალისიანი ხარ ისეთი როგორიც ყოველთვის მახსოვ ხარ და იყავი გიორგი ძალიან დიდი მადლობა ამ პოზიტივისთვის ნამდვილად იმიტომ რომ საზოგადოებას ნამდვილად ჭირდება პოზიტივი ჩვენი დღევანდელი საუბრის თემა სწორად ბრძანებთ და ძალიან კარგია და ალბათ აქტუალურიც უნდა იყოს თუ არ უნდა იყოს ადამიანი ქრისტიანი ადამიანი რაღაცნაირად სევდიანი, მოკუფრული, მოღუშული რაღაცა პრობლემებში ჩათრეული და გამოსავლის ვერძებნაში განვლილი მრავალი დრო და მრავალი გაფლანგული ესეთი საუკეთესო წლები და დღეები და თვეები და თუნდაც წუთი და საათი. უმთავრესად უნდა ითქვას ის რომ ქრისტე აღდგა და გიხაროდეთ ეს ბუნებრივია რომ ქრისტეს ბრწყინვალე აღდგომის სიხარული მოიცავს მთელს დედამიწას, მთელს ჩვენს პლანეტას და შეუძლებელია ქრისტიანი ადამიანი მწუხარე იყოს. რადგანაც თავად უფალი ბრძანებს რომ თუ ვინმეს უჭირს და თუ ვინმეს აქვს პრობლემა, მე მათთან ვარ. და არაერთი პატერიკი და არაერთი მაგალითი არის რომ სწორედ იმ დროს, როდესაც ყველაზე მეტად უჭირდა ადამიანს გამოსავალი ყოველთვის მოუძებნია ღმერთისგან აუცილებლად იმიტომ რომ არასოდეს დატოვებს კაცთმოყარე ღმერთი რატომ ეწოდება უფალს კაცთმოყარე რომ თითოეული მათგანი უყვარს შექმნილი დაბადებული თითოეული ინდივიდი უყვარს ღმერთს და რა თქმა უნდა რომ არაძლევს თქვათ იმხელა განსაცდელს ადამიანს და იმხელა ჩიხში არ შეიყვანს ადამიანს საიდანაც გამოსავალი არ არსებობდეს ხდება ჩვენს გვერდით ჩვენს მეგობრებთან, ახლობლებთან სამწუხარო ისეთი ფაქტებიც გასაგებია მართლაც საწუხარი ფაქტები, მაგრამ ჩვენ ყოველ კარგად უნდა გავიაზროთ და კარგად უნდა ვიცოდეთ, რომ ეს წუთი სოფელი არის დროებითი მოვლენების ადგილი. აქ არ არის მარადისობა და აქ არ არის ადამიანი რაღაც მარადჟამს მყოფობაში. და ეს ხანმოკლე დროებითი მოვლენების ადგილი ადამიანს უწინამძღვრებს მარადიული სასუფევლისკენ, მარადიული უნივთო ღირებულებებისაკენ, რისთვისაც ადამიანი არის თავდაპირველად მოწოდებული, მაგრამ ამ წუთის სოფელშიც რა თქმა უნდა ღვთისმორწმუნეთ ღმერთი აქაც ბედნიერებას პირდება და შემდეგ სოფელშიც. რა თქმა უნდა, ქრისტიანი უნდა იყოს გახარებული, უნდა იყოს ბედნიერი თავის თავში, რადგანაც ქრისტე აღდგა, უნდა იყოს მაცხოვრის აღდგომის სიხარულით გაბრწყინებული. არ უნდა იყოს მოღუშული და მოკუფრული თითქოს მთელი ქვეყნის ტვირთი მასზე არის, თუმცა მაინც გვაქვს და გასაგებია საწუხარი, მაგრამ ეს უნდა ვიცოდეთ ჩვენ, რომ განსაცდელსაც კი ადამიანი უნდა შეხვდეს მხიარულებით და მოთმინებით. განსაცდელის დროს სასოწარკვეთილება, განსაცდელის ჟამს, უიმედობა, ვაივიში ეს არაფრით შეიძლება. შეიძლება რომ უამრავი საშუალებაა წმინდა ეკლესიაში იმისთვის, რომ მწუხარების დროს ადამიანმა ნუგეში იცეს და სიხარულის დროს რა თქმა უნდა რომ ფსალმუნებდეს და მადლობდეს ღმერთს. ამის
უამრავი და არაერთი საშუალება არის ეკლესიაში. აი რა საშუალებებია თუ დააკონკრეტებ, თუ შეიძლება მამა, იმიტომ რა თქმა უნდა, ძალიან ბევრს აინტერესებს, იმიტომ რომ ბევრი ადამიანი ვერ გამოდის, ზოგი ჭირისუფალია, ზოგი რაღაცა ხომ მიხვდით, აი ურთულესი თემებიც არიან ადამიანები, რომლებსაც აი, რა ვიცი, ხანახა სიტყვებიც არ მყოფნის ხოლმე, რითი ვანუ გეშო ხოლმე. უმთავრესად გიორგი, უმთავრესად უნდა ითქვას, რომ ადამიანი გარკვეულ საკუთარ თავზე, საკუთარ პირად მოთხოვნილებებზე, როდესაც გაიმარჯვებს, მას ეს უკვე უხარია და გახარებულია, მოწოდებული არის, რაღაცნაირად აი უფრო მეტად მომზადებული არის იქითკენ, რომ კიდევ გადალახოს რაღაც პრობლემა, კიდევ გადალახოს საკუთარ თავში რაღაცა ცოდვისკენ მიდრეკილება. უმთავრესი სიხარული რას შემოაქვს ადამიანში? ადამიანში უმთავრესი სიხარული შემოაქვს ქრისტიანში, რა თქმა უნდა, ცოდვის მიტოვებას. ცოდვის დათმობას და მადლისკენ დაშურებას, აი მადლის გზაზე სვლას. რა თქმა უნდა, რთულია, ეს მარტივი პროცესი არ არის. ეს მოითხოვს ადამიანში ხშირად და მუდმივად შრომას და ზრუნვას საკუთარი სულისთვის და საკუთარი თავისთვის. და ეს არ არის მარტივი პროცესი, მაგრამ აი ავიღოთ მარტივ მაგალითად, აი მარხვა ავიღოთ. როდესაც არის მარხვა და ადამიანი კრძალავს გარკვეულ საკვებ პროდუქტს, რა თქმა უნდა, მარხვა საკვების აკრძალვა არ არის ოდენ. ეს არის პირველი მდგომარეობა ადამიანის ხორციელი მარხვა, მაგრამ არსებობს უმთავრესი სულიერი მარხვა, რომელსაც და ახლა ჩვენ მარხვაში ვიმყოფებით, შობის წინარე მარხვა არის, რამოდენიმე კვირაში შობის დღესასწაულს ვიზეიმებთ, მაცხოვრის წუთის სოფელში შემოსვლის დღესასწაულს ვიზეიმებთ, მაგრამ მანამდე კი ახლა მარხვის პროცესში ვართ და თითოეული ადამიანი, როდესაც აი რაღაცნაირად აი რამდენს უთქვამს ჩემთვის, რომ აი მრევლის წევრს, ან ისე ახლობელს, მეგობარს, რომ მამა ვაი რომ მინდოდა რომ რაღაცა გამესინჯა და არასამარხო მიმერთმია, როგორც კი გამახსენდა რომ არის მარხვა, დაუძლიე ამ ყველაფერზე ისეთი სიხარული შემოვიდა ჩემში, არნახული სიხარული დამეუფლა და ეს რა თქმა უნდა რომ არის არნახული სიხარული. სიხარული არ არის ის მხოლოდ რომ აი რაღაცა გაგვახარებს ამ წუთის სოფელში. ღმერთის მადლზე დიდი სიხარული არ არსებობს ამ წუთის სოფელში, რა შეიძლება შეესწოროს ღვთის მადლს, რომელსაც ადამიანი თავად იგრძნობს, როდესაც მასში ჩაიხრება ღვთის მადლი და ამხელა საშუალებას გვაძლევს წმინდა ეკლესია, რომელიც არის სვეტი და სიმტკიცე ჭეშმარიტების, რომელიც არის ყველა კეთილის შესაკრებელი და რომელიც ცდილობს, რომ ადამიანი გამოსტაცოს ცოდვას და შეასაკუთროს ღმერთს. და რა თქმა უნდა, ამ ეკლესიაში მონაწილეობა უმთავრესი ვალდებულება არის თითოეული ქრისტიანის და უნდა ცდილობდეს ყველა ადამიანი იმას, რომ ეკლესიაში ქმედითად იყოს ჩართული, მარხვის დროს მარხულობდეს, ლოცულობდეს, აღსარებას ამბობდეს მოძღვართან, მღვდელთან, მოძღვართან, მას არჩევანის უფლება აქვს თითოეულ ადამიანს, აი მე თქვენი ტელევიზიის საშუალებით ბატონო გიორგი კიდევ ერთხელ მსმენელს ვთხოვ, რომ აი ვისაც არ დაუწყია მარხვა, ვინც არ ჩართულა ამ პროცესებში ჯერჯერობით, ან იყო ოდესღაც ჩართული და მე გამოეთიშა ამ პროცესს, მე ვთხოვ, რომ აი შეუძლია, აი ახლავე დაიწყოს მარხვა, აი ხვალიდანვე დაიწყოს, აი ამ წუთიდანვე დაიწყოს მარხვა, მას ასევე ჩაეთვლება მსგავსად იმ სახარების მევენახეებისა, რომლებიც პირველ ჟამს შემოსულებს იგივე ანაზღაურება მიიღეს პირველ ჟამს შემოსულებმა, მესამე ჟამს შემოსულებმაც იგივე ანაზღაურება, მეექვსე ჟამს, მე-9 ჟამს და ბოლოს მე-11 ჟამის მევენახემაც იგივე ანაზღაურება მიიღო, რაც პირველი ჟამისამ და დანარჩენებმა და ბუნებრივია, რომ აი ამ წუთას დაწყებული მარხვაც გაცილებით შეიძლება გადაემატოს კიდეც, ვთქვათ, არაცნობიერად დაწყებულ რაღაც მარხვას თავდაპირველად რომ იწყებს ხოლმე ადამიანი, თუმცა რა თქმა უნდა ღმერთის წინაშე არც ერთი სათნოება არ იკარგება და ღმერთს ყველაფერი ღმერთი ყოველთვის უფასებს ადამიანს თავისი სულისთვის გაღებულ გარკვეულ ესე იგი ნაბიჯებს კი ბატონო. მადლობა და მამა თუ შეიძლება რომ აი მაინც რო თქვათ ის რომ აი როგორ არ უნდა გადმოყვეს ის დარდი რომელიც უმოყვება იმიტომ რომ ბოროტი აი აშკარად ვატყობ ხოლმე რომ მაწვალებს იმით ან ვიღაცას აწვალებს რომ აი სადღაც როდესღაც რაღაცა დაგიშავდა და ეხაც გახსოვს რა და ეს მოყვება რა ადამიანი ხარ და ეხლა შეიძლება ვერ დაივიწყო ხო რაღაცა ხო აი ეს შემთხვევაში მამა როგორ უნდა დაუტოვოთ ის ან უნდა გვახსოვდეს სიტყვაზე რაღაცა რომ დაგემართა ან რა უნდა გახსოვდეს და რა არ უნდა გახსოვდეს იმიტომ რომ ადამიანი ფაქტიურად იმიტომ დაღონდნენ რომ ვერ ივიწყებენ ვერ გამოდიან იმ სირთულიდან იმ ზარალიდან და იმ სტრესიდან რაც მათ მიადგათ ხო აი ნებისმიერი თვალსაზრისით გინდა ცოდვის თვალსაზრისით გინდა ცხოვრებისეულად რაღაცა დარდი და პრობლემა ირგვლივ ყოფებისაგან და ასე შემდეგ ხო 1000 რამით მაგრამ აი ეს უნდა გაყვეს ჩვენ თუ არ უნდა გაყვეს იმიტომ რომ ფაქტია რომ აი დალოცვა და ის ყველაფერი ეკლესიას ყოველთვის გისურვებს ხოლმე აი მომავალწეს კარგად ყოფილიყავი ბედნიერად დარდი არ ქონდეს რაღაცა და ამ დროს კიდე ის დარდი რაღაცას გახსენებს სადღაც და ვერ ტოვებ და ფაქტიურად ანუ ეკლესიის წევრი ხარ და თან რაღაცა ორი მის შუაში ხარ რა
ხო ხდებით მამაო და აი ამ შემთხვევაში უნდა გავყვეს და რა უნდა გავყვეს და რა არ უნდა გავყვეს გასაგები არის ძალიან სწორად დასმული კითხვა არის და შევეცდები რომ თუ ღმერთი შეგვეწევა სწორადვე გავცეთ პასუხი. უმთავრესად ისევ მაცხოვარს მოვიხმობთ ჩვენს უფალს, ჩვენს ორიენტირს, რადგანაც დედამიწა გახლავთ ქრისტოცენტრული, ანუ ქრისტე დგას ცენტრში და ჩვენ მის გარშემო. უნდა ვიცოდეთ რომ უფალი ამბობს რომ უღელი ჩემი ტკბილარს და ტვირთი ჩემი სუბუქარს. დამოწაფებული ადამიანი ქრისტეს რა თქმა უნდა რომ ბოლომდე მოთმინებით აიტანს გარკვეულ წილად usამართლოდ მიყენებულ გარკვეულ ტკივილს, გარკვეულ განსაცდელს, usამართლოდ მიყენებულს, თორე სამართლიანად მიყენებულ, თქვათ, შენიშვნასაც და გარკვეულ ტკივილსაც ალბათ ადამიანი პირიქით უნდა ხვდებოდეს კიდეც და უნდა იტანდეს კიდეც, ხომ სამართლით, მაგრამ თუ usამართლოდ არის მოყენებული ეს, რა თქმა უნდა, ქრისტიანული მოთმინებით უნდა იტანდეს, თუმცა აქ უნდა გამოიყოს ერთი უმთავრესი რამ. როდესაც ადგება გარკვეულწილად აი ზარალი ქვეყანას, გარკვეული პიროვნებების გამო თუ გამოისობით თუ გარკვეული ჯგუფების გამოისობით, რა თქმა უნდა, რომ სამართლის აღდგენას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და ყველაზე გადამწყვეტი და არსებითი მნიშვნელობა, რომ სამართალი უნდა გაიჩინოს თითოეულმა ადამიანმა. არ შეიძლება ასე კითხვები არსებობდეს და პასუხი არ იყოს. ეს რა თქმა უნდა რომ არ შეიძლება, თუმცა ეს წუთი სოფელი სამწუხაროდ აი ასე მონაცვლეობს და ხშირად წავაწყდებით ხოლმე უსამართლო მდგომარეობას. რა თქმა უნდა ქრისტიანი მადლიერებით ითმეს ამ ყველაფერს, მაგრამ ამავდროულად არსებობს სახელმწიფო სტრუქტურები, არსებობს რა თქმა უნდა ქვეყანაში გარკვეული სამართალი, რომელიც უნდა აღდგეს აუცილებლად და არ შეიძლება უსამართლოდ აი დადიოდეს ადამიანი დაფიქრებული რომ ვიღაცამ თქვათ აი მე მაპატიეთ არავის არ ვეხები აბსოლუტურად ეხლა ვინმე ისე არ იფიქროს ბატონო გიორგი რომ რაღაცა პოლიტიკაზე საუბრობდი ან რაღაცა დაუშავა უბრალოდ აი წარმოიდგინეთ ხომ ადამიანს რაღაცა დაუშავდა ხო და ბუნებრივია რომ ის საზღაური უნდა აი გახსოვთ ხომ რომ ძველი აღთქმას ძალიან კარგად ქონდა ეს დაყენებული თვალისაცილი კბილისაცილი ეხლა ეს არ ნიშნავდა იმას რომ თუ ვინმე მომიკლა მეც უნდა მოუკლა არა ეს გამორიცხულია ხომ აი დაზარალების შემთხვევაში ანაზღაურება უნდა ხდებოდეს. ანუ ძველ აღთქმაში ასე იყო ხოლმე, რომ აი დაუშავებდა ვთქვათ ხომ ადამიანი რომელიღაც ოჯახს რაღაცას და იმას შესაბამისად უნაზღაურებდა კიდეც. არ შეიძლება უგულებელს ყოფ, არ შეიძლება ჩვენი გამოისობით ვინმე დაზარალებული იყოს და ჩვენ გულგრილად ხვდებოდეთ ამას. ეს არაფრით არ შეიძლება, ერთმანეთს უნდა უფრთხილდებოდეთ. ქრისტიანობა ეს არის ერთმანეთთან გაფრთხილება უმთავრესად. თუ ჩვენ ერთმანეთს არ უფრთხილდებით, მაშინ ჩვენ არ ვართ ქრისტიანები და ყველა ადამიანმა უნდა ჩაიხედოს საკუთარ სულში, თუ ის პირჯვარს იწერს და ამბობს რომ მე ვარ ქრისტიანი და მე მწამს ღმერთი, მაშინ ილია მართლის სიტყვებს მოვიხმობ რომ ყოველ დღესა შენს თავს კითხე, აბა მე დღეს ვისრა ვარგი. მეც და ეს აი მამას ვარ ხოლმე იმის მომხრე რომ ადამიანები ვისაც აირჩევენ სიტყვაზე ეს ნებისმიერი სფერო იქნება ის თუ გინდა სკოლის დირექტორი იყოს ან ნებისმიერი ადამიანი თუ გინდა პარლამენტარი იყოს მას აუცილებლად თუ იღებს პასუხისგებლობას და რაღაცა შემპირდება აუცილებლად უნდა ამისულოს თუ არა და უნდა მოეთხოვოს ეხლა სულიერება და ეკლესია ცალკე არის და ის ცალკე არის როცა რაღაცა სახელმწიფოს უშავებს ადამიანი და ეს რა თქმა უნდა ესე არის და უნდა მოეთხოვოს ყველა იმ ადამიანს და მე სულ ვარ ხოლმე ოპოზიციაში იმიტომ რომ ჩემებიც რომ მოვიდნენ, აი მე ვინც გულით მიყვარს, მათთანაც ოპოზიციაში ვიქნები, იმიტომ რომ გულით მიყვარს და მინდა რომ მეტი გააკეთონ, მეტი გაიზარდონ და მეტი მოვთხოვო. ეგ არის, ანუ რა ვიცი, ადამიანური ფაქტორი არის. მე სულ ყოველთვის ესე მინდა რომ გაიზარდოს ჩემიანი თუ მინდა სულ ყოველთვის ვეწინააღმდეგები ხოლმე იმას რომ მეტი გააკეთოს. არა, ამ შემთხვევაში მამო ჩვენ რა შეგვიძლია რომ გავაკეთოთ? აი თქვენ ახლა რაღაც მიმართულებას აი ამ კითხვას მიეცით თქვენი საუბრიდან გამომდინარე და მაგიტომ მკითხე, იმიტომ რომ მე ვიცი რომ მათ აი რაღაც ქრისტიანულთაც აი ხანდახან არ მინდა ხოლმე რომ ის ეპატიოს, რასაც სიტყვაზე ბევრ ადამიანს ამწარებს სიტყვაზე, ხო? უნდა მოეთხოვოს, ხო, რომ სხვა შემდეგი რომ მოვა არ დააშაოს, ხო და ბევრისთვის მოუთხოვიათ, ხო ყოფილა, ხო მაგალითები ამისათვის და ამის, ხო? აი ამ შემთხვევაში ხა ჩვენ შეიძლება რაღაცა თქვათ და აი მას როგორ უნდა შევაგნებინოთ იმ ადამიანს, ვინც პასუხისგებლობას იღებს, იმიტომ რომ ამ ბოლო ხანებში როგორ არის, იცით, რამის აი კენც რო იყრიან ხოლმე, მსახიობობის დიპლომი მოთხოვო ხოლმე, იმიტომ რომ ვინც უფრო მაგრამ მსახიობობს, შემდეგ ის იღებს ხოლმე მეთხმას და შემდეგ არაფერს არ აკეთებს და ის დიპლომი მაინც ჰქონდეთ ხოლმე იმის რომ ის 4 წელი მაინც შემდეგ მოვატყუნა რაღაცა იმას გვიქნა რომ ადვილად გადაგვატანინონ, ხო? ამის ის გავაკეთოთ ხოლმე რა ის დღეს ხუმრობდი კიდევაც ამასთან დაკავშირებით და თუ შეიძლება მამო აი რა გავაკეთოთ ჩვენ იმის რომ არ შევთ, იმიტომ რომ ჩვენც ხომ მოგვეთხოვება ის რომ მე ანუ ის ავირჩიე ვინც სხვას ვერაფერი არ გოკი არა პირიქით რომ დაუშავა, ხო?
და ვიღაცას რაღაცა ლომი დაუყენე იმის მაგივრად რომ კაი ადამიანი დამეყენებინა ხო რაღაცა მოხელეთ თუ სახელმწიფო რა ვიცი მართველად თუ რა ვიცი როგორ შეიძლება ითქვას აი ამ შემთხვევაში ჩვენ რა ვქნათ იმიტომ ადამიანები მაინც ისე რჩებიან და სულ ყველა იმედ გაცვლებული მე არაფერი არ მეშველება უბრალო ხალხისთვის არავინ არ არსებობს და ასე შემდეგ და აქ რჩება ჩვენი ის და იქ ქვეყანას ცხოვრება მიდის რა თქმა უნდა ყველა თავის მდგომარეობაში, ყველა თავის მსახურებაში არის ანგარიშვალდებული და პასუხისმგებლობა ყველამ უნდა აიღოს, რა თქმა უნდა, თავის მსახურებაზე, თავის მოწოდებაზე, ყველას უნდა კონდეს თავისი წილი პასუხისმგებლობა, მაგრამ ისიც არ შეიძლება ხშირ შემთხვევაში ყველაფერს ვაბრალებდეთ რაღაც ერთ კონკრეტულ ორგანიზაციას ან მთავრობას ზოგადად ან ხელისუფლებას, რომ აი რაღაცა ოჯახში რაღაცა გამიფუჭდა და მთავრობაა დამნაშავე. ხო, აი ესეთი ხშირად არის ესეთი შემთხვევებიც. თუმცა რა თქმა უნდა, დიდწილად შეიძლება გადაცდომაც იყოს, შეიძლება იყოს გარკვეული დანაშაულებიც, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენ უნდა ვიცოდეთ ყოველთვის ერთი რამ, რომ გამოსაკვლეველი უნდა გამოვიკვლიოთ, სამართლით უნდა მივუდგეთ გარკვეულ საკითხებს, მაგრამ საკუთარ თავზე შრომა სხვას არ უნდა გადავაბაროთ. რაც ჩვენზე არის დამოკიდებული, ჩვენ პირნათლად უნდა შევასრულოთ ღმერთის წინაშე. არ აქვს მნიშვნელობა, ვინ იქნება თანამდებობის პირი, არ აქვს მნიშვნელობა, ვინ იქნება ეს უბრალო მოხელე, უბრალო ხელოსანი პედაგოგი, მასწავლებელი, თქვათ, ლექტორი თუ რექტორი თუ თქვათ, დირექტორი, ამას მნიშვნელობა არ აქვს. თუ პრეზიდენტი იქნება ეს, თუ პრემიერი იქნება, ყველა მდგომარეობა, რა თქმა უნდა, არის საპატივსაცემო, მაგრამ უნდა ყველას გვახსოვდეს, როგორც ქრისტიან ადამიანებს, ყველას გვახსოვდეს ჩვენი უმთავრესი მოვალეობა. მოვალეობა უნდა გვახსოვდეს და პასუხისმგებლობა. ყველა უნდა იღებდეს პასუხისმგებლობას და აი ეს უპასუხისმგებლო დამოკიდებულება ბუნებრივია, რომ უპასუხისმგებლო დამოკიდებულებას ღმერთიც სჯის და შესაბამისად ადამიანი ხშირად საკუთარ თავს უფრო მეტად სჯის. არ შეიძლება რაღაც ესეთი ცრუ დაპირებები ნამდვილად, არ შეიძლება ადამიანს რაღაცა შენს იმედზე იყოს ადამიანი პირდებოდე და გელოდებოდეს, გადიოდეს დრო და უშედეგოთ. ეს არაფრით არ შეიძლება, რა თქმა უნდა, ასეთ დროს სიცრუეში არის დამპირებელი, ვინც პირდება ადამიანს, ხომ, გვერდში დგომას, რომ აი მაგალითად ადამიანი ვერ გადადის გზაზე და მე გადაგიყვან, ეუბნება ბრმას, რომ მე გადაგიყვან, გიწინამძღვრებ, მაგრამ ატყუებს და არ წინამძღვრობს, ხო, რაც რა თქმა უნდა დიდი სირცხვილია. აი წინასწარმეტყველები ამბობენ ძველ აღთქმაში ხშირად, რომ ვინც ბრმას არასოდეს დაუგო საფრთხე, ის ვერ დაინახავს, მაგრამ ვინც შენ თვალები მოგცა, ნუ თუ ის ვერ ხედავს. აი ყრუს, ნუ ეტყვი ცუდ სიტყვას, ის ვერ მოისმენს, ვერ გაიგებს, მაგრამ ვინ შენ ყურები მოგცა, ნუ თუ მას არ ესმის. ამიტომ აი ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ ჩვენი თითოეული ნაბიჯი, თითოეული დაპირება იქნება, თითოეული მოქმედება იქნება, პასუხისმგებლობა, რაც კი ჩვენზე არის დამოკიდებული, ჩვენ ყველამ უნდა შევეცადოთ პასუხი მაქსიმუმს მივახციოთ პასუხისმგებლობის და ჩვენი მოვალეობის, რომ ვიყოთ ღმერთის წინაშე მართალი და საზოგადოების წინაშე მართალი. დიახ და როგორ აი მაქსიმალურად როგორ უნდა ვიგრძნოთ ეს, იმიტომ რომ ყველას გვინდა ჩვენ ხა პირველ კაცობა, ყველას უნდა, მაგრამ შესაძლებლობა არ არის ამის, ხო? ყველაფერს შეგვიძლია, მაგრამ მიმოთხი წლის მანძილზე თუ ეს ნებისმიერ ამბავში იქ დირექტორი იქნება თუ სადაც არ უნდა იყოს, ხო? შეიძლება ამ ყველაფერს ვერ აკეთებენ. აი ამ შემთხვევაში როგორ უნდა ვიყოთ, ან აი ხელს ხო არ ჩავიქნოთ, რა ვიცი, კი წავიდა, ეხლა პირველად კი მოხდა ისე, რომ არავინ აღარ წავიდა, შემდეგ აღარავის აღარ ჭერავს. ადამიანებს აღარ ჭერავთ ერთმანეთის, აღარც იმ სახელმწიფო მოხელის კი არა, სახში რო უზეთ ადამიანი იმის აღარ ჭერათ. მამო, ეხლა ვიღაცა მოვა და ააშენებს რაღაცას გაუკეთებს, ეს ხო აბსურდია, ხო? აღარ ჭერათ ადამიანებს უკვე ვინც არ უნდა მოვიდეს და ამ შემთხვევაში როგორ უნდა აღარ უნდა ვიყოთ იმედგაცრუებული ჩვენ და აი როგორ ისი უნდა დავიჭეროთ და ვისი უნდა დავიჭეროთ მამაო თუ შეიძლება რომ გითხრათ უნდა დავიჭეროთ უპირველესად და უმთავრესად ამ წუთის სოფელში წმინდა ეკლესიის რომელიც არის მაცხოვნებელი წიაღი და რომელიც ადამიანს უწინამძღვრებს იქითკენ რომ გონება დაუსუფთავდეს თითოეულ ადამიანს სული დაეწმინდოს თითოეულ ადამიანს და დაწმენდილი გონებით და დაწმენდილი სულით ადამიანი გამოსავალს ყოველთვის იპოვის არ შეიძლება აი მიცით რა არის ხშირად აი მე წავაწყდი არაერთხელ მქონია ასეთი შემთხვევა ბატონო გიორგი თქვენს
თქვენ შემთხვევაშიც აი სამწუხარო შემთხვევა რაც არის ხშირად გვინახავს ჩვენს ქუჩებში ახალგაზრდა ადამიანი სრულიად აი ჯანმრთელი სრულიად მოწესრიგებული როგორ დგას და როგორ თხოვულობს ხო თქვა და ეს აი მიუღებელი არის იცით აი თუ ადამიანს აქვს შრომის უნარი ხო შეიძლება რომ მან რაღაცნაირად აი თავისი შესაძლებლობა გამოიყენოს იმაში და არ თხოვულობდეს ეს ადამიანი ხო აი ხომ არ შეიძლება ყველაფერს თქვა ველოდებოდეთ როდის გავალ პენსიის ასაკში რომ მე პენსია დამენიშნოს და იმით ვიცხოვრო ხო აი რაღაც აი ჩვენი წილი მოვალეობა ანუ მარტივი გზა არ უნდა მოვწებნოთ აი ამას ვამბობ მე რომ აი ჩვენ ხშირად ხდება ხოლმე აი სამარცხვინო გარკვეული სამარცხვინოებები ვიღაცას რაღაც წაართვა ვიღაცას რაღაც მოპარა ლუკმა დიახ აი უამრავი შემთხვევა არის ასეთი ხომ აი რაღაცა ბინა დააყაჩაღეს თქვათ ხო რაღაც და აი სირცხვილია უბრალოდ აი ძალიან დიდი სირცხვილია სხვის ხარჯზე ცხოვრება არის ძალიან დიდი სირცხვილი და მე ვფიქრობ რომ სახელმწიფოც რა თქმა უნდა გულშემატკივრობს ასეთ მდგომარეობას მე ეჭვიც არ მეპარება და დარწმუნებული ვარ და ალბათ თითოეული რაღაც ესეთი გარკვეული მდგომარეობა იქნება აღმოფხრილი და იქნება საზოგადოებაში ის საერთო აზრი რომ აი ჩვენ არამც თუ ერთმანეთს რაიმე დავუშავოთ და წავართვათ არამედ აი ერთმანეთს რა გავუკეთოთ და რა ვის რა შევმატოთ აი აქეთკენ უნდა იყოს მთელი საზოგადოება და მაშინ აშენდება საზოგადოება თუ საზოგადოება გახდება წიგნიერი აი წეღან გადაცემაში სასულიერო პირი ყავდათ და თქვა ზოგადად წიგნობრობაზე საუბრობდა დიახ მამა მირიანი და ძალიან აუცილებელი და არსებითია იქ მოვისმენე ვეფხისტყაოსანზე საუბარი მაგრამ იცით რა არის ვეფხისტყაოსანზე უკაცრავად ვერ ისაუბრებ ადამიანი თუ წმინდა წერილზე არ ისაუბრე ხომ მთელი ვეფხისტყაოსანი გაშგენთილია წმინდა წერილით და წმინდა წერილს თუ არ ექვემდებარება ქრისტიანი თუ იმ წმინდა ოთხთავს არ კითხულობს თუ საკუთარ გონებას არ მოამზადებს აი როგორც ამღვრეულ წყალში არაფერი ჩანს და როგორც კი წყალი დადგება და დაიწმინდება კენჭებსაც დაითვლის ადამიანი ასევე არის ადამიანის გონება თუ ადამიანი თავის გონებას შეამზადებს ღმერთისკენ და მთელი საზოგადოება აი ბატონო გიორგი ბევრჯერ გვიფიქრია ეკლესიის მამებს სასულიერო პირებს აი როდის ეშველება ჩვენს ქვეყანას როდის ეშველება როდის გამოვა ამ მდგომარეობიდან ვთქვათ ხომ ამ გაჭირვებიდან ამ სიდუხჭირიდან აი როდის გამოვა ჩვენი ქვეყანა და როდის ეშველება იცით როდის ეშველება ბატონო გიორგი პასუხი ერთია რომ დღესასწაულზე რომ მთელიერი ტაძარში იდგეს კვირის წირვაზე რომ მთელიერი ტაძარში იდგეს და წირვას უსმენდეს წარმოიდგინეთ თქვენ რა მოხდება აი შობის ღამეს რომ ყველა ტაძარში იდგეს დიდი და პატარა აკადემიკოსი პროფესორი ექიმი თქვათ პედაგოგი მასწავლებელი თქვათ და ყველა სფეროს წარმომადგენელი უბრალო მუშა ხო აი მოვაჭრე თქვათ ხომ რომ მიატოვონ თავიანთი დახლები და დადგნენ ეკლესიაში აი მსხვერპლ შეწირვაში უსისხლო მსხვერპლ შეწირვაში მონაწილეობა მიიღონ აი მაშინ ეშველება ქვეყანას აი ხშირად მე პირადად სამწუხარო რეალობას აი წავაწყდი არაერთხელ რომ აი ხშირად არის ხოლმე საუბარი იმაზე რომ აი უწმინდესი და უნეტარესი ჩვენი კათოლიკოს პატრიარქი ძალიან გვიყვარს ძალიან წმინდა ადამიანია ძალიან დიდი ადამიანია ძალიან სუფთა პიროვნება არის როგორ გვიყვარს აი მე რა საყვარელია და მაგრამ 2 აგვისტოს როდესაც მისი ანგელოზის დღე არის კათოლიკოს პატრიარქი დგას საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი მუხლ მოყრილი წმინდა ტრაპეზის წინაშე წმინდა სამების მამათა ლავრის ტრაპეზის წინაშე მუხლ მოყრილი და დგას 40-50 კაცი და სად არის მთელი ერი ამ დროს სად არის მათი ხომ არის ეს საყვარელი კათოლიკოს პატრიარქი ხომ არის ძალიან ძვირფასი ჩვენი უწმინდესი და რა თქმა უნდა რომ არის ერთპიროვნულად არის და ძალიან დიდი ადამიანი რომელმაც ეპოქა შექმნა მრავალი ათეული წელი მუხლ ჩაუხრელი აი დაჩოქილი მლოცველი მუხლ ჩაუხრელი მშრომელი ეკლესიის აღორძინებისა და ქვეყნის გამტკიცების საქმეში მაგრამ სად არის ერი სად დგას ამ დროს ერი რატომ არ დგას ადამიანი რატომ არ მიატოვებენ თავიანთ დახლებს რატომ არ მიატოვებენ თავიანთ აუდიტორიებს რატომ არ მიატოვებენ თავიანთ გარკვეულ მდგომარეობას ისე რომ გამოეშურონ ახლა და დაადგნენ და მოусმინონ მსახურებას მოусმინონ კათოლიკოს პატრიარქს და გაითავისონ ეს სიტყვა სახლში ოჯახში მისულებმა წაიკითხონ ფსალმუნი წაიკითხონ წმინდა წერილი რას გუმოძღრავს ძალიან ბრწყინვალედ საუბრობს ივანე ნათლისმცემელთან როდესაც მიდიან და ჩვენ რა ვქნათ რომ გადავრჩეთ ჩვენ როგორ მოვიქცეთ სხვადასხვა თანამდებობის პირები მიდიან და ივანე ნათლისმცემელი სინანულის მოძღვარი ძალიან კარგად უკანონებს თითოეულ მათგანს როგორ უნდა მოიქცეს როგორ უნდა იცხოვრონ ისე რომ
ქვეყანას არ გონ, საკუთარ სულს არ გონ და ასე მოუსწორონ ბილიკები უფალს, უფლის მოსვლა სამწუთის სოფელში. ამიტომ აი ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს წირვაზე დგომას, ლოცვაზე დგომას. კათოლიკოს პატრიარქის მრავალმხრივი მუხლჩაუშხრელი შრომის შედეგი არის ბატონო გიორგი, რომ საქართველოში არ მოიძებნება ქალაქი, სოფელი, რაღაც დაბა, რაღაც ისეთი დასახლებული პუნქტი, სადაც ეკლესია მონასტერი არ არსებობდეს და არ ფუნქციონირებდეს და საშუალება არ ქონდეთ სასულიერო პირებს, რომ იქ იმოღვაწეონ. უამრავი ეკლესია მონასტერია, მაგრამ ერი სამწუხაროდ ერი არ ჩანს ეკლესიაში. რა თქმა უნდა, რომ ჩანს საზოგადოება, მაგრამ აი მე ვამბობ, აი ყველა საზოგადოების ყველა წარმომადგენელი, ახლა ოჯახიდან ერთი ადამიანი წირვაში არ უნდა იღებდეს მონაწილეობას ოდენ. ხო? აი ეს ძალიან ცუდი არის და უკაცრავად და აი ელემენტარული კითხვა შეიძლება დაისვას, რომ აი ოჯახის მეუღლე, შვილების დედა, ხო, ქალბატონი, რომელიც ტაძარში მობრძანდება და წირვაში მონაწილეობას იღებს. მისი ქმარი, რომ მთელი ცხოვრების განმავლობაში ეკლესიაში არ მოსულა, არ აინტერესებს მისი ცოლი სად დადის. არ გაუჩნდა ერთხელ სურვილი, რომ მოდი მეც მივალ, მეც დავდგები, მეც მოვისმენ, რა ხდება, ეს ჩემი ცოლი ამდენი წლის განმავლობაში რომ დადის ამ ეკლესიაში. მეც მივალ ერთხელ და მეც დავესწრები და მეც მოვუსმენ, აბა, სასულიერო პირს. ან პირიქით, რა თქმა უნდა, მამაკაცი დგას წლებია ეკლესიაში და მეუღლე არ მოინდომებს, არ მშობლები დგანან ეკლესიაში და შვილები, ზრდასრული შვილებია, არ მოინდომებენ ეკლესიაში დგომას. ნუ თუ არ აინტერესებს თავიანთი მშობელი სად დადის. დიახ, სამწუხაროდ მომა რეკლამის დრო არის და შემდეგ გავაგზავნოთ ისევ 9 საათით არ გადარსდოთ ან გადარსდეთ და ისევ გადმორთეთ და ესე გავაგზავნოთ ისევ საუბარი დაგიბრუნდებით. აი მოვედით მეორე 9 დადგა და თუ შეიძლება მამო კიდე წინ 9 საათი არის და ადამიანები რომელიც მამაო ეხლა მე ვიცი რომ ეკლესიაში რომ მოდიან ძალიან როგორ არის იცით რომ იმ ყველაფერს ითმენენ იმ ყველაფერ გაჭირვებას და გასაჭირს ანუ ჩემი ამ მთელი გადაცემის მიზანი ის არის რომ ადამიანები მოვიდნენ ეკლესიაში და ის გაჭირვება რაც გვაქვს რაც გველის კიდე ხო გადავიტანოთ ღირსეულად და ისე გადავიტანოთ რომ არ წაგვაქციოს ამ გაჭირვება იმიტომ რომ ბოროტი მაინც ყველაფერს აკეთებს იმისათვის რომ რაღაცა აი ძალიან ცუდ დღეს ჩაგვაგდოს რა და გაუსაზლის პირობებში ვართ და საქართველოში იმ ადგილას სადაც არ ვიცი ყველა უნდა ხარობდეს ისე ცოტა ვართ მაგრამ ყველა დამწუხრებული არის და გაუბედურებული არის ჩვენ და სამწუხაროდ აი ამდენ 5 კაცი ვერ შეინახა საქართველოს ხო ძალიან ცოტანი ვართ ხო ამ შემთხვევაში მამო ამ ადამიანებს თქვენ რა შეგიძლიათ რომ ურჩიოთ იმიტომ რომ ბევრი ადამიანი ამ პრობლემით გაწუხებთ ვიცი და მოდიან და რაღაცა და ანუ აი მეც მიმართულებას იქით ვაძლევ ეკლესიისაკენ იმიტომ რომ სხვა ხსნა არც არის მამო აი ამ გაჭირებულ ადამიანს უბრალოდ ვერაფერს ვეღარ ეთქვი იმიტომ რომ ერთი ხსნა არის ის რომ ეკლესიაში მივიდეს რომ ის გასაჭირი კი არ გაუმჯობესდეს ღირსეულად რომ გადაიტანოს ის გაჭირება და მერთმა გააძლიეროს რომ აი ამ გასაჭირს გაუძლოს რა და ის კი არ თხოვს რაღაცა მატერიალურად გამაძლიერე არა ღმერთო ისე გამაძლიერე რომ აი ეს გასაჭირი დაუძლიო ღირსეულად და კარგად იმიტომ მთელი ცხოვრება მაინც სულ აი ამ დღეში ვართ რა თან საქართველოში დაბადებულს ხო ბედი არა აქვს საერთოდ რა ბედი ეხა ბჭყალებში ხო ხვდებით ასაც გულისხმობ მამაო და თუ შეიძლება მამაო აი რა შეგიძლიათ ამ ადამიანს უთხრათ იმიტომ რომ ყველაფერს ვეუნებით აბსოლუტურად რაღაცა მაგრამ აი ამას ვერ ვეუნებით უბრალოდ რაღაცნაირად ისე დღეში არიან რომ აი ყველა მაგას წერს ხოლმე რომ იქნებ მითხრა რომ აი რა გავაკეთო უმთავრესად გიორგი მე მესმის ეს მდგომარეობა და ჩვენ როგორც ქვეყნის მოქალაქეები ბუნებრივია ჩვენც ვართ გარკვეულ მდგომარეობაში საზოგადოებასთან ერთად ჩვენ არაფრით ვართ განსხვავებული საზოგადოებისგან და გაუცხოვებულები მით უმეტეს წმინდა ეკლესია სახალხო ეკლესიაა და ყველას აქვს საშუალება მოძღვარს მიმართოს ყველას აქვს საშუალება წმინდა ეკლესიაში მივიდეს და ყველას აქვს საშუალება რომ ბუნებრივია მოითხოვოს წმინდა ეკლესიისგან უმთავრესი რამ მაგრამ ჩვენ უნდა ვიცოდეთ რა უნდა მოითხოვოს ეკლესიისგან ადამიანმა ეკლესიისგან აი მაგალითად ერთი შემთხვევა არის ასეთი რომ იესო ქრისტე ამბობს ასეთ სიტყვებს სახარებაში რომ მე ვარ პური ცოცხალი მე ცოცხალი პური ვარ რომელიც ზეცით გადმოვედი და ხალხი მიდის მასთან და უბრალოდ რომ მოგვეცი ჩვენ პური რომ აღარ მოგშვიდეს ცით აი უფალი სულიერ პურზე საუბრობს და საზოგადოება მატერიალურ პურისკენაა შექცეული. აი პეტრე მოციქული ადის სოლომონის ტაძარში და მას შეხვდება ბრმა მათხოვარი ტაძრის კართან და ეუბნება რომ დაეხმაროს მათ. იმის ვერ ხვდება ვინები მიდიან და ვერ ცნობს რა თქმა უნდა მოციქულებს და მოციქული შეჩერდება პეტრე და ეუბნება რომ ჩვენ არ გვაქვს ოქრო და არც ფული, მაგრამ ჩვენ რაც გვაქვს ღვთის სახელით მოგცემთ შენ და განიკურნა ეს ადამიანი. ანუ განიკურნა ნიშნავს რომ
როგორც მას აეხილა ფიზიკური თვალი, ასევე და უმთავრესად მას აეხილა სულიერი თვალი. სულიერი თვალი თუ აქვს ადამიანს ახელილი, ის აუცილებლად გამოსავალს იპოვის და მიხვდება რა უნდა გააკეთოს მან. აუცილებლად მიხვდება წმინდა ეკლესია უმთავრესს იძლევა საღვთო მადლს. სული წმინდის მადლს იძლევა წმინდა ეკლესია. აი ამას უნდა დაეშუროს თითოეული ადამიანი და საზოგადოება. სული წმინდის მადლი, რომელიც არის ნაკრულევანთა მკურნალი და სნეულთა ყოვლადღე მკურნალი და ნაკრულევანთა აღმავსებელი. აი ამას უნდა ეშურებოდეს უმთავრესად ადამიანი და აქეთკენ უნდა იყოს რომ სული გაიძლიეროს, თორე საქართველოს ბატონო გიორგი ჩვენ ყოველთვის გვახსოვს რომ საქართველოს დალხენილი დღეები თითქმის არც ქონია თავისი ისტორიის მანძილზე, ხომ? აი სულ გაჭირვება, სულ დაპირისპირება, ვთქვათ, გარეშე მტრებთან, მომხდურებთან თუ შინაომები. ჩვენ გვახსოვს უამრავი ვთქვათ, აი უამრავი სიდუხჭირე. ახსოვს ადამიანს გადამწვარი პურის ყანები, ახსოვს ადამიანს გადამწვარი სოფლები, გახიზნული საზოგადოება, მოსახლეობა, ხალხი, აყრილი თავიანთი ადგილებიდან უამრავი გაჭირვება გვახსოვს, მაგრამ ჩვენ ერთი რაღაცაა რომ ღმერთმა მოგვიყვანა აქამდე და ბუნებრივია რომ ღმერთი მიგვიყვანს მშვიდობის ნავსაყუდელამდე, მაგრამ აი მე რასაც ვამბობ, იმას ვამბობ, რომ აი რა უნდა გააკეთოს საზოგადოებამ, ანუ რას უნდა მიაქციოს მთავარი ყურადღება. რას უნდა მიაქციოს მთავარი ყურადღება? საკუთარი სულის აღზრდას, საკუთარი თავის, საკუთარი პიროვნების აღზრდას უნდა მიაქციოს უმთავრესი ყურადღება, თორემ რა თქმა უნდა, რომ სახელმწიფოს მოვალეობა რაც არის, რომ ვთქვათ, პენსიონერს ნორმალური პენსია უნდა ქონდეს, საარსებო მინიმუმი რომ ქონდეს მას და უნდა არსებობდეს სახელმწიფო სტრუქტურა იმ დონეზე, რომ საზოგადოებას ხალხს აკმაყოფილებდეს. ახლა როგორ შეიძლება ადამიანს 20 ლარი მიაწოდო და 20 ლარი იყოს, ხო, გამორიცხულია თვიდან თვემდე, წარმოუდგენელია. მე ვფიქრობ, რომ სახელმწიფო აკეთებს და კიდევ უფრო ქმედითი ნაბიჯებია გადასათქმელი და კიდევ უფრო გადაიდგმება ეს ქმედითი ნაბიჯები, ღმერთი შეგვეწევა ამაში და ჩვენს ერს შეეწევა უფალი, მაგრამ უმთავრესად აი ადამიანი სულის თვალს უნდა ეძებდეს და უნდა ფიქრობდეს იმას, რომ ღმერთს რითი დაუახლოვდეს. ეს გაჭირვება ხომ არ არის ნეტავ ღმერთთან დასაახლოვებელი თუ პირიქით. ხომ აი უნდა ფიქრობდეს ამას ადამიანი მოვლენათა შორის კავშირსაც უნდა აულებდეს აი რატომ ხდება ეს ვიჭირვით მარადის აი ქრისტიანი ადამიანი მარადის იჭირვებდა ყოველთვის იჭირვებდა ქრისტიანი ადამიანი აი პავლე მოციქული თავად იყო ქრისტიანობის გამო რა თქმა უნდა არის ორგვარი გაჭირვება არის ადამიანი რომელსაც უჭირს მაგრამ სულიერება არ აქვს მას და სულიერებით დათმენა არ შეუძლია გარკვეული გაჭირვების და არის ადამიანი რომელიც ქრისტეს გულისთვის იჭირვის პავლე მოციქულის საშინელი განსაცდელის ქვეშ იყო პავლე მოციქული რომ სამგზის ნავი დამექცა 40 ჯერ ერთხელ მოკლებული ცემა მივიღე თქვა ხურიათაგან ხო ჭირი ქონდა მას ნათესავებისგან ჭირი ქონდა მეგობრებისგან მატყუარა ძმებისგან ქონდა ჭირი და რატომ იყო ეს ყველაფერი რა ვინს დევნიდა პავლე მოციქულს და რა თქმა უნდა კაცთა მოდგმის მტერი წუთის ოფლის ხელმწიფე ხომ ბოროტი დევნიდა პავლე მოციქულს რომ არ გაევრცელებინა ქრისტიანული სწავლება. ჩვენ ვიცით პავლე მოციქულის შესახებ ისტორია გვაქვს რომ რომში მიდიოდა პავლე მოციქული კვერთხით და მიდიოდა გრაგნილით, წერილით და შემხვედრიო უცილებლად კითხავდა აზრს რომ სად მიდიოდა ის შეეკითხებოდა და პავლე მოციქული გასცემდა პასუხს რომ რომში მივდივარ რათა დავიპყრო იგი და აუცილებლად მსმენელი გაოცდებოდა და იფიქრებდა რომ ეს ვინ არის ვინ უნდა დაიპყროს ეს მძვინვარე რომი და ჩვენ კარგად ვიცით რომ პავლე მოციქულმა რომი დაიპყრო და დაიპყრო ღვთის სიტყვით ღვთის სიტყვას აქვს უმთავრესი ძალა და უმთავრესი ენერგია არ შეიძლება ღვთის ძალის გარეშე ღვთის მადლის გარეშე ადამიანი ცხოვრობდეს და არ ცდილობდეს რომ დაეშუროს ღვთის მადლს რა თქმა უნდა უცოდველი არავინ არის რა თქმა უნდა თითოეული ადამიანი დგას ცოდვაში მაგრამ ქრისტიანების უმთავრესი მოვალეობა და არსებითი მოვალეობა გახლავთ ის რომ ამოვიდეს ცოდვიდან და არ დარჩეს ერთ მდგომარეობაში და გამოსავალი ეძებოს და ეს ყველას ვალდებულება არის შრომა საკუთარ თავთან ეხლა აი იცით რატომ მინდა კიდე მე რატო გეკითხებით ამ კითხვას რომ ანუ ეკლესიური ადამიანისათვის პრობლემა უფრო ადვილი გადასატანია
და არის ის საშუალება, რომ ეს დღეზე ვიღაცას პრობლემა აქვს და ხვალ რო გახდები შენ ეკლესიური, ამ პრობლემას უფრო იოლად გადაიტანე. თუ შეიძლება მამაო და თუ ყოფილა ეს მაგალითები თქვენთან დიახ. ამას ვამბობ ზუსტად, რომ ეკლესიური ადამიანი, რა თქმა უნდა, რომ მოვლენათა შორის კავშირს ავლებს და ძალიან კარგად ხვდება, რატომ დაიშვა მასზე ესა თუ ის განსაცდელი, რატომ დაიშვა მასზე ესა თუ ის ტკივილი და ესა თუ ის საწუხარი და ბუნებრივია, რომ აი წეღარ ვსაუბრობდი ამას, რომ თუ ადამიანს გონება უნათდება და გონება თუ ადამიანს გაუნათდება, თუ სული გაუფაქიზდება ადამიანს, ხომ? მაშინ ის აუცილებლად ადვილად გადაიტანს ყოველგვარ გასაჭირს ქრისტეს გულისთვის. და საკუთარი სულის კეთილდღეობის გულისთვის. იცით, აი მე მესმის ძალიან რთულია ადამიანმა შიმშილი გადაიტანოს, ძალიან რთულია ადამიანმა სიცივე გადაიტანოს და შევხვედრივართ არაერთ ადამიანს და ჩვენი შესაძლებლობებიდან გამომდინარე გვიცდია დახმარება და მე ვფიქრობ, რომ აი ღმერთი შეეწევა ჩვენს ქვეყანას და ჩვენს სახელმწიფოს იმაში, რომ აი მინიმუმი კი არა, საერთოდ აი ასეთ მდგომარეობაში, უღატაკეს მდგომარეობაში გაჭირვებული ადამიანი არ ეს სახელმწიფოს ეს არის სახელმწიფოს უმთავრესი საზრუნავი და ამოცანა და მე ვფიქრობ, რომ უნდა გაართვას სახელმწიფომ ამას თავი, რა თქმა უნდა და ღმერთი შეგვეწევა ამ ყველაფერში. ხალხი არ უნდა მოატყუონ, რა თქმა უნდა. ეს უმთავრესი არის, იმიტომ რომ ქართველი ხალხი, საქართველოს დაბადებული ადამიანი ერთი იმას ვერ იტანს, რომ აი ალალა თუ ეტყვი აი სიტყვაზე, მოდი რა არ შემილია და ვერ გიკეთებ, ხო აი ამას უფრო აიტას ვიდრე იმას, რომ რაღაცა ქვეყანაში რაღაცა ფერებია ლამაზი, ანუ სულ არ არის ქვეყანაში ლამაზი ფერები და უკან მივიდივარ და ეს ყველას მოუწევდა აბსოლუტურად ყველა მართლს და ამ შემთხვევაში მამაო ის ადამიანები ვინც წინათ გადაიტანეს, ვით გადაიტანეს და როგორ მოიტანეს აქამდე საქართველოს, იმიტომ რომ ეხა ჩვენ რო გადაგვაქვს ეს ტკივილი რაღაცნაირად აიცით როგორი ის არის, რომ აი სუსტები ვართ ძალიან და იმათმა ძალიან ისე გადაიტანეს და რა ეხმარებოდათ მას მამაო მამაში და ბატონო გიორგი მარტივი არის ამ კითხვაზე პასუხი და ძალიან ამომწურავი ადრე სული ბატონობდა სხეულზე და ეს მარტივი იყო და ახლა პირიქით სხეული ბატონობს სულზე და სხეულის მოთხოვნილება არის ყოველთვის ფუფუნება და სხეულის მოთხოვნილება არის დასვენება სხეულის მოთხოვნილება არის უშრომელად უზრუნველი ცხოვრება და ეს რა თქმა უნდა რომ არის მიუღებელი და ესეთი აზროვნება არ შეიძლება და ასეთი აზროვნება ადამიანს ღმერთს განაშორებს. უმთავრესად უნდა ცდილობდეს ადამიანი რომ სული წურთნას და სულის წურთნის გზა რა თქმა უნდა გადის აი ამ წუთის სოფელზე და აი ამ პირადი სურვილების დაძლევაზე და მოთხოვნილებების დაძლევაზე ხშირ შემთხვევაში. აი როდესაც მარხვაა და ვიღაც არ მარხულობს, ან როდესაც მარხვაა და ვიღაც სამარხო ძალიან ძვირფას კერძებს შეექცევა, სამარხო ძვირფას კერძებს, მაშინ როდესაც მარხვა სულ სხვა მნიშვნელობისაა და სულ სხვა დატვირთვის არის სინამდვილეში, ნახევრად შიმშილსაც კი გულისხმობს ეს მარხვა, რადგან სხეული მოაუძლუროს და ამის სანაცვლოდ სულიერება წამოსწიოს წინაპლანზე. თუმცა სხეულის მოუძლურება არ ნიშნავს იმას, რომ რაიმე ავადმყოფობა შეიყაროს ადამიანმა ამ მარხვით პირიქით, მარხვა ჯანმრთელობის არის და მარხვა არის გაკეთილშობილების ადამიანის როგორც სხეულის, ასევე სულის, უმთავრესად სულის, მაგრამ უნდა ცდილობდეს ადამიანი რომ საკუთარი თავი ხშირად მშიერიც კი დაიტოვოს ხშირ შემთხვევაში და მიიღოს ძალიან მინიმუმი, აი ძველად ქრისტიანი, რამ მოიტანა ჩვენი ქვეყანა აქამდე ბატონო გიორგი და მოიტანა იმან რომ გულწრფელმა და ჭეშმარიტმა მარხვამ რომ აი მზის ჩასვლამდე ქრისტიანი საკვებს არ ღებულობდა ძველად. მზის ჩასვლამდე არ ღებულობდა ქრისტიანი საკვებს. და ჩვენ დღეს სამწუხაროდ გვაქვს უამრავი ნაირსახეობა სამარხო საკვებისა, ხშირად რომელიც გადაემატება კიდეც სახსნილო საკვებს და ამით მოგწონს თავი რომ ჩვენ მარხულობთ და აი ყველამ ჩავიხედოთ ჩვენს თავთან საკუთარ სულში ჩავიხედოთ და დავაკვირდეთ წმინდა წერილი წაიკითხეთ თქო რომ ვამბობ წაიკითხოს აი წავიკითხოთ ყველამ უნდა წავიკითხოთ არა აქვს ერთჯერადად არ უნდა კითხულობდეს ადამიანის წმინდა წერილის მუდმივად და სისტემატიურად რა თქმა უნდა და აი იმ წმინდა წერილის შუქზე უნდა დაინახოს საკუთარი თავი ემსგავსება მისი ცხოვრება ქრისტეს ცხოვრებას ემსგავსება ადამიანის ცხოვრება ქრისტიანის ცხოვრებას თუ პირიქით ქრისტე ერთ ადგილზე არის და ჩვენ სხვა ადგილზე ვდგავართ ხომ მაშინ რა თქმა უნდა უკვე ვიტყუებთ საკუთარ თავს და ეს რომ არ გამოგვივიდეს საკუთარი თავის მოტყუება ამას ჯობია რომ რა თქმა უნდა ადამიანი მიეცეს ჭეშმარიტ მარხვას და ადამიანი მიეცეს ჭეშმარიტ ლოცვას და ადამიანი მიეცეს გამოსწორებას იმ ლაფსუსებისა თუ მანკიერი მხარეების რომელიც ადამიანის სულს ხელს უშლის წინსვლასა და განვითარებაში დიახ დიდი მადლობა და მამაო ეხლა ერთ კითხვას დავსვავ ისეც 10 წუთი დარჩა წინ და იმასთან დაკავშირებით მარხვა არის დათმენა, მოთმენა და რაღაც ის დათმობა ღმერთისათვის. ანუ შეიძლება მარხვაში ეუნები ღმერთს რომ საკუთარი სულისათვის გიორგი. დიახ, ხო და აი სიტყვაზე ეუნები რომ აი მე ვაფასებ იმას რომ შენ რო ჩემს გამო სიტყვაზე აი ამდენი გაიღე, მე შენს გამო აი მიყვარს სიტყვაზე რაღაც საკვები და აღჭამ. ამ შემთხვევაში მაგრამ
მარხვაში რომ ადამიანები ერთმანეთს შემდეგ ჭამთ ხოლმე და ამ შემთხვევაში აი ხო რომ უდიდესი სირცხული ჩვენ გარეგნულ მარხვას ვაქცევთ ხოლმე ხშირად ყურადღებას რომ აი ვამბობთ ამას რომ აი საკვებით მარხვა მაგრამ უმთავრესად ეს არის სულიერი მარხვა რა არის ეს სულიერი მარხვა რა არის ზნეობრივი მარხვა როგორ შეიძლება მარხულობდეს ადამიანი და მეგობარს ხმას არსებდეს ან ოჯახის წევრს არ ესაუბრებოდეს როგორ შეიძლება ადამიანი მარხულობდეს და დაპირისპირებული იყოს გარკვეულ თქვათ ადამიანთან ან გარკვეულ ჯგუფთან ეს არაფრით არ შეიძლება რა თქმა უნდა ასეთი მარხვა მიუღებელია არამც თუ მიუღებელია რა თქმა უნდა რომ სრულიად ემიჯნება ჭეშმარიტებას სრულად ემიჯნება მსგავსი ქმედება და ეს არ შეიძლება რაც სწორია ის უნდა გავაკეთოთ აი მაშინ აშენდება ჩვენი ქვეყანა და ჩვენი საზოგადოება მოითხოვს სულს როდესაც ყველას თავისი საკეთებელი ექნება ყველას ეცოდინება რა არის ანუ ხარისხით ბატონო გიორგი აი ხარისხით უნდა მიუდგეთ მარხვას ხარისხიან ლოცვას უნდა დაეშუროს ადამიანი ხარისხიან მოღვაწეობას უნდა დაეშუროს 9 საათზე წირვა იწყება ტაძარში და ვიღაც 10:30-ზე მიდის ხომ აი 9:10 დააკლდება ან 9:15 დააკლდება უკვე მორწმუნე საზოგადოება ტაძარში დგას და აი ჩვენ ფორმალურად არ უნდა გავიხადოთ ყველაფერი ჩვენ უნდა მივაქციოთ ყურადღება უმთავრეს შინაგანს და აი ამას მე შემდობით ვიტყვი რომ ამას ებრძოდა თავად ქრისტე ძველ აღთქმაში ხომ მხოლოდ ოდენ გარეგნულ მსახურებას რომელიც საზოგადოების წინაშე წარმოაჩენდა ადამიანს რაღაც მარხველად, მლოცველად, მოღვაწედ წარმოაჩენდა გარეგნულად. ხალხის თვალში, საზოგადოების თვალში და შინაგანად მათი გულები შორს იყვნენ ღმერთთან. და ასეთ ადამიანებს განიკითხავს მაცხოვარი და სამართლიანათაც. ამიტომ ჩვენი დამოკიდებულება თუ კი უმარხულობთ, ხომ? თუ კი უმარხულობთ, ჩვენი დამოკიდებულება უნდა იყოს სავსებით ადეკვატური ქრისტესთან. აი ქრისტიანულ მოძღვრებასთან სავსებით ადეკვატური უნდა იყოს ჩვენი მარხვა და ჩვენი ლოცვა და ჩვენი ეკლესიური აზროვნება. დიახ, აი როგორ უნდა მოხდეს, მამა, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ხდება წინათაც დავსვი, აი მეორე მოსვლასთან დაკავშირებით მოძღვარი ყავდა და დავსვი ხოლმე კითხვები, რომ ხშირად აი მორწმუნე ადამიანებს ძალიან აი რაღაცა ზოგ ციფრებზე აქვს გართულება, ზოგს რაღაცა და ისეთი რაღაცა გამოეპარებათ, მნიშვნელოვანი რომ აი რა ვიცი, იმის იქით რო არ არის, ყველაზე მთავარი რა, აი სიტყვაზე მაგალითად ვიცი მორწმუნეები რომელიც რაღაცა ის მასონურია, ეს ესეთია, ის ისეთია და ამ დროს თვითონ ისეთ სულად იქცევა, რომ მაინც ვერ ცხონდება. საქციელით, რომ ამას გაჯერებ შეიძლება ლანძღვით, იმით, ხომ იხდით იქ ვიღაცას არ ელაპარაკება, ვიღაცას წყევლის რაღაცა და ამ დროს შეიძლება რაღაცა 6-იანზე თქვას, რომ აიმე დედა ამას 6-იანი აწერია და ჯოჯოხეთში მოხდები. ეს სულ არ იყოს ეს ციფრი ვაფშე მნიშვნელობა არ ქონდეს ამ ციფრზე ხა რა სიტყვაზე ვამბობ რა ან ჩიპზე ან რაღაცაზე სიტყვა მე არ დავიჩიპები მაგრამ მეზობელს და შეიძლება აქედან ეხა მე რო ვთქვა მწყევლოს და იმას მიქნას და ისეთ ჯოჯოხეთში ხვდები და ესეც ან აი ამ შემთხვევაში მამაო აი როგორ აი ესეთი მრევლი და ის აი როგორ უნდა მიხვდნენ რომ არიან ხიბლში ან რაღაცა იმაში არის რაღაცა სექტაში ან რაღაცა იმიტომ რაღაც გამოყოფილი რო არიან ხო იცით რაღაცა ბატონო გიორგი ძალიან სამართლიანად ბრძანეთ და მე ვფიქრობ პასუხიც თქვენვე გაეცით ამ თქვენს დასმულ კითხვას 100 არის ნამდვილად არაფრით შეიძლება რომ ადამიანი რაღაცა კიდევ ვამბობ გარეგნულ მხარეს აქცევდეს ოდენ ყურადღებას და უმთავრესი მიყურადებული კონდეს და რაღაცნაირად აი ფიქრობდეს რომ თავარია მან არ აიღოს ეშმაკის რაღაცა რიცხვი და სამწუხაროდ ეშმაკის რიცხვს რას ქვია ეშმაკის რიცხვი ეშმაკის რიცხვი აი საკუთარ მშობელს ხმას არსემ ეშმაკის რიცხვზე უარესი არ არის საკუთარ მეუღლეს რომ არ ესაუბრები და საკუთარ შვილს რომ არ ზრდი, საკუთარ ყურადღებას რომ არ აქცევ, საკუთარ შვილს, საკუთარ მეუღლეს, საკუთარ მშობელს, ეს ეშმაკის რიცხვზე მეტი არ არის, რა თქმა უნდა და შენს მეზობელს, ხომ? და შენს ახლობელს და შენს მოყვას. მაცხოვარი ამბობს რომ თქვენი მტრები გიყვარდეთო, თუ ვინმეს უყვარს მოყვასი, არაფერი არ არისო სარგებელი იმდენათო რომ წარმართებიც ასე შვებიანო. წარმართებსაც უყვართ თავიანთი მოყვასი, თავიანთი ახლობელი. ყველაფერს შვებიან მათთვის დიახ და დღის სიყვარულს გთხოვს ღმერთი და გავალდებულებს და ეს ძალიან მნიშვნელოვანი ამაზე უნდა დაფიქრდეს ადამიანი და თითოეული საზოგადოება რომ აი გაბრიელ ქიქოძე წმინდა გაბრიელი იმერეთის ეპისკოპოსი ძალიან ბრძნულ და მნიშვნელოვან დარიგებას იძლევა სულ სიტყვაში რომ აი იცხოვრე ისე რომ შენი ცხოვრებით სხვას ხელი არ შეუშალო და აი ეს არის არსებითი ქრისტიანის საკეთებელი ამოცანა.
იცხოვრე ისე რომ სხვა შენი ცხოვრებით ხელი არ შეუშალო და მე ბატონო გიორგი თუ არის საშუალება ვისარგებლებ თქვენი ეთერის საშუალებით და 25 დეკემბერი გახლავთ კათოლიკოს პატრიარქის ინტრონიზაციის დღე. მისი აღსაყდრების დღე 1977 წლის 25 დეკემბერს მისმა უწმინდესობამ საქართველოს ეკლესიის ტახტი ჩაიბარა და დაიწყო ის რთული სწრაფად დასრულდა მილოცვები კათოლიკოს პატრიარქის აღსაყდრებას დიახ მილოცვები სწრაფად დასრულდა და დაიწყო წინ რთული და მეტად საძნელო გზა რომელიც აი აქამდე მოვიდა ღმერთის შეწევნითა და ღვთისწყალობით და უწმინდესი პატრიარქის გამჭრიახი და სწორი ხედვით აი აქამდე მოვიდა და ხვალ საღამოს 5 საათზე იწყება ლოცვა უწმინდესის ინტრონიზაციასთან დაკავშირებით სამების საპატრიარქო ტაძარში მამათა ლავრაში სამებაში დიდ სამების საპატრიარქო ტაძარში და 25 დეკემბერს დილის 10 საათზე დაიწყება სადღესასწაულო წირვა სვეტი ცხოველში, სადაც ტრადიციულად კათოლიკოს პატრიარქების აღსაყდრებისა და ინტრონიზაციის და აგრეთვე მეფეთა კურთხევის ტაძარი გახლავთ. აი ეს ისეთი დღეებია და ეს ისეთი თარიღი არის, რომ ყველა მორწმუნე საზოგადოება ერთსულოვანი უნდა იყოს და არამც თუ ტაძარში, ეზოშიც კი არ უნდა იყოს ადგილი, რომ ადამიანი არ ესწრებოდეს ღვთისმსახურებას და კათოლიკოს პატრიარქს არ ულოცავდეს აი ამ უმნიშვნელოვანეს დღეს და უმთავრესად საკუთარ სულს არ ულოცავდეს და საკუთარ თავს არ ულოცავდეს, რომ იმ ქვეყანაში ცხოვრობს და იმ ეპოქაში ცხოვრობს, სადაც კათოლიკოს პატრიარქი მოძრაობს, სადაც კათოლიკოს პატრიარქი ლოცულობს. მთელი ერისთვის, მთელი ქვეყნისთვის უამაგე და მშრომელი კათოლიკოს პატრიარქი და მე თქვენი ეთერის საშუალებით ბატონო გიორგი მიულოცავ მის უწმინდესობას დამდეგ ინტრონიზაციის დღეს, აღსაყდრების დღეს და უსურვებ სიმხნევეს, ჯანმრთელობას და კიდევ დიდხანს საქართველოს ეკლესიის საჭეთპყრობლად. მადლობა. მრავალჟამიერ ეხ მეც უერთდები აუცილებლად და ხშირად ხდება ხოლმე მამაო რომ ეხა უნდა თქვა რაღაცა ხანდახან მაქვს ხოლმე ეს ისინი რა ქვია რაღაც მიზეზები არსებობს ბევრი ადამიანისაგან მოდის ჩემთან შენიშვნა რომ ანუ ჩადიან ხოლმე და ზოგ საშვების გამო რაღაცის გამო არ უშვებენ ხოლმე რა ანუ ეკლესია არა რა თქმა უნდა მთავრობა და ეს და გაითვალისწინეთ გეხვეწებით იმიტომ რომ ხალხი არ მოდის ხოლმე ამ ძალიან ბევრი ნაწყენია მცხეთაში არ მიდის იმის გამო რა ეს საშვები ბატონო გიორგი აქვე გეტყვით უცბად გეტყვით რომ საპატრიარქოდან ავტობუსები გადიან დილის 9 საათზე და აქვთ საშუალება საზოგადოებას რომ აი ამ ავტობუსებს გაყვნენ მცხეთაში დიახ დიახ, დიდი მადლობა. საპატრიარქო კი შვება ყველაფერს, მაგრამ რაღაც სტრუქტურები არის, რომელიც ამ უშლის იმას ხელს, რომ აი ეკლესიაში ადამიანები მივიდნენ და აუცილებლად გაითვალისწინეთ, გეხვეწე, იმიტომ რომ ადამიანების არ შეშვება, ის ადამიანები უყვარს და უხარია პატრიარქს, რომ მიდიან, თორე ხა თქვენ დიდი კელაპტრებით რომ მიდიხართ იქ და ეს კიდე ცალკე საკითხია, ხო და ასე რაღაცა ისე როდ გახართ ხოლმე, აღარც მიდიან, მაგრამ რაღაცა გადაკეტილია ხოლმე გზები და ძალიან ცუდად ექცევიან ხალხს აქ შემთხვევაში და ეს ხა უბრალოდ ჩემი პირადი და ბევრი ადამიანის აზრია და მაგიტომ ამბობ და რო არ მეთქვა არ შეიძლებოდა და ცოტა ავი თუ იქნება ამ ხრივ რაღაცა ამოსუნთქვის საშუალება კარგს იზამთ იმიტომ რომ ხალხი ცოდოა რა ვინცაც მართლა წირვა უნდა და ლოცვის მოსმენა რა და ბევრი მაგიტომ არ მოდის მამაო და ცუდი არის ეგ და ვიციო თქვენი ხა ამაზე კომენტარს არ გააკეთებთ და არც უნდა გააკეთოთ მაგრამ რატო არ გავაკეთებთ კაცო ყველას უნდა კონდეს ეკლესიაში ეკლესია არის სახალხო ეკლესია და ეკლესიას არასოდეს არავისთვის გადაუკეტავს გზა თქვენ გახსოვთ აი იგივე კათოლიკოს პატრიარქის დიახ იგივე კათოლიკოს პატრიარქის აღსაყდრების დღე 1977 წლის 25 დეკემბერი პირველი წირვა საზეიმო წირვა როდესაც კათოლიკოს პატრიარქს ალავერდელმა მიტროპოლიტმა გრიგოლმა დაადგა მიტრა თავზე პატრიარქის გვირგვინი ჩააბარა და საქართველოს ეკლესიის საჭეთპყრობლობა და აი ამ დროს ვიცით ჩვენ რომ პოლიციის კორდონი იყო გაკეთებული და მობილიზებული იყო მთელი პოლიცია რომ საზოგადოება არ დასწრებოდა წირვას საზოგადოებისთვის ეს ამას უმნიშვნელოდ ჩაევლო მაგრამ ასე არ მოხდა გაირღვა კორდონი და მთელი საზოგადოება მოსწავლე ახალგაზრდობა სტუდენტები ყველანი გადაიჭედა ტაძარი და მისი მიმდებარე ტერიტორია და ეს იყო უდიდესი მოვლენა ყველა რაღაც ახალს ველოდებოდითო ცნობილი ისტორიკოსი ამბობს ამას საქართველოს უახლესი ეკლესიის ისტორიკოსი ბატონი სერგო ვარდოსანიძე რომ თავად ესწრებოდა ამ დღეს და იმისგან ვიცით რომ აი ასეთი შემთხვევა ხდებოდა, ასეთი შემთხვევა მოხდა, ასეთი დიადი და ასეთი დიდსულოვანი მონაწილეობა მიიღო საზოგადოებამ კათოლიკოს პატრიარქის არჩევაში და შემდგომ
მისად აღვლენილ წირვას ესე გულდასმით უსმენდა საზოგადოება და მიაწყდა და მას მერე ეკლესიას იხსენებს რომ მას მერე ეკლესიიდან ადამიანი აღარ გამოსულა მე პირადად არ გამოსულა ეკლესიიდან და ეკლესიიდანო და გაივსო ეკლესიები არა მარტო სვეტი ცხოველი შემდგომ უკვე სხვადასხვა ეკლესიები გაივსო მორწმუნე საზოგადოებით დიდი მადლობა მამაო და თუ დაგლოცავთ კიდე თან სპირიდონ ტრიუმფუნტელის ხსენების დღეც არის მაგ დღეს დიახ აუცილებლად წმინდა მამის სპირიდონ ტრიუმფუნტელის ხსენება გახლავთ 25 დეკემბერი რომელმაც პირველ მსოფლიო საეკლესიო კრებაზე 325 წელს ბითვინიის ქალაქ ნიკიაში მიიღო მონაწილეობა და სამების შესახებ სწავლება სწორად გადმოსცა დიახ მადლობა ღმერთთან დაგლოცოთ და წმინდა სპირიდონ ტრიუმფუნტელის მადლი გვფარავდეს დამდეგი 25 დეკემბერი ყველა ქრისტიანს უნდა გვახსოვდეს უწმინდესი პატრიარქის აღსაყდრებისა და ინტრონიზაციის დღე გახლავთ და ამასთან დაკავშირებით სვეტი ცხოვლის საკათედრო საპატრიარქო ტაძარში აღევლინება საზეიმო ღვთისმსახურება რომელსაც სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე ქართულ მღვდელმთავრებთან ერთად და სამღვდელოებასთან ერთად აღავლენს უღრმესი მადლობა მამო მობრძანებისათვის ძალიან გაგვახარეთ დრო ამოიწურა სამწუხაროდ დაგემშვიდობით მამაო და ბედნიერებას გისურვებთ კიდევ ერთხელ და რავი ყველა იმ ადამიანს მოვიკითხავ ვისაც თქვენი ახლა გამოჩენა გაიხარდა აქ და ეს გადაცემა უხარია და თქვენ ცოდეთ სანამ ჩვენ ვიქნებით არ იქნებით თქვენ მარტო და ყოველთვის თქვენ პრობლემას მე ყოველთვის ვიტყვი და ის მოძღვრებიც იტყვიან რა თქვენ გაწუხებთ და გადარდებთ და ავიცი ბედნიერ მომავალ წელს გისურვებთ მე აუცილებლად შუაკვირაში ავიღებ 1-2 საათს და აუცილებლად გავაკეთებ იმიტომ კვირა დღეს უკვე აღარ ვიქნები 31 უწევს და გავაკეთებ გადაცემას ზოდიაქოების და ამ მომავალ წელს როგორ შევხვდეთ ამასთან დაკავშირებით მოძღვრებს მოვიყვან და აუცილებლად ისაუბრებენ და რაღაც კაი რჩევადარიგებებს მოგცემენ 1-2 საათს ავიღებ აუცილებლად და შუაკვირაში მე გეტყვით აუცილებლად ოდის იქნება ეს გადაცემა ფონდი ერთობა შეგიძლიათ მოიწონოთ Facebook გვერდი და იქ დევს ეს გადაცემები ყველა და ბედნიერებას და ყველაფერ კარგს გისურვებთ და რა ვიცი დარდი აღარ გქონდეთ რაც მთავარია რა ვიცი რატო უნდა ვიწყედეთ ეს 2 მილიონი ადამიანი დავჭით საქართველოში და მოწყენილები რატო უნდა ვიყოთ ესეთ ლამაზ ქვეყანაში ვის აწყობს და რატო უნდათ არ ვიცი მაგრამ ნუ ესე ხდება სამწუხაროდ ჩვენდა და ავიც ესეც ჩაივლის. კარგად ზანდებოდეთ დროები და ბედნიერებას გისურვებთ. მე გახდით გიორგი დარასელია, მამა გიორგი სანამაშვილი გახდა ჩვენი სტუმარი, სიონის საკათედრო ტაძრის დეკანოზი. კარგად ზანდებოდეთ დროებით.